ეს არის ახალი სამზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ქობულეთში ათეულობით ოჯახს ღია ცის ქვეშ დარჩენა ემუქრება. 250 ადამიანის სახლი უკვე გაიტანეს აუქციონზე. რამდენიმე პირის ქონება კი გაიყიდა კიდეც. საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებმაც 2007-დან 2010 წლამდე პერიოდში ბანკებიდან სესხი აიღეს, თუმცა სხვადასხვა მიზეზით კრედიტი ვეღარ დაფარეს. ერთ-ერთი ასეთი მიზეზი ტურისტული სეზონის ჩავარდნა. ერთ-ერთი პირი, რომელსაც სახლი უკვე გაუყიდეს, კუკური კაიკაციშვილი. ახლა ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა იმყოფება კაიკაციშვილების ოჯახში, სადაც ახალი მეპატრონე უკვე მივიდა. ნათია, დაიწყო თუ არა ოჯახის გამოსახლების პროცესი? ჩვენ ახლა ქობულეთში კუკური კაიკაციშვილის ოჯახში ვიმყოფებით. ეს სახლი აუქციონზე უკვე გაიყიდა. აუქციონზე გაყიდვის მიზეზად კი ის დაასახელდა, რომ ეს სახლი იპოთეკით იყო დაპირთული და ოჯახის წევრმა პროცენტიანი ვალის გადახდა ვერ შეძლო. დღეს ამ სახლში მოვიდა ახალი სახლის მესაკუთრე, რომელმაც ოჯახის წევრებს მოთხოვა, რომ სახლი დაეცალა, რადგან თვითონ აპირებდა ამ სახლში საცხოვრებლად გადმოსვლას. ამ ფაქტიდან რამდენიმე წუთში ოჯახის უფროსის ჯანმრთელობის მდგომარეობა გართულდა და მას ექიმების დახმარება დასჭირდა. კრიზის ფონზე აქვს თავის კრიზი, ეხლა გიპერტონული კრიზი. მოსალოდნელია, რომ განვითარდეს თავის პირში სისხლის მოქცევის მოშლა. პაციენტი ჭირდება ნევროპათოლოგი. ვიხდით პროცენტებს, მაგრამ ვეღარ გადავიხადეთ შემდეგ პროცენტი. $1050 ვიხდით თვეში პროცენტს. ეს პროცენტი არ აკლდებოდა ძირთან ხას. ვეღარ გადავიხადეთ პროცენტი, ერთ-ერთმა ქალბატონმა იჩივლა. გაიტანეს სახლი აუქციონზე. შეიძინა შვედმა. კუკური კაიკაციშვილის მსგავსად სახლი უკვე ქობულეთში გაუყიდეს გოგიტიძეების, დიასამიძეებისა და გედენიძეების ოჯახებსაც. ადამიანებს სხვადასხვა მიზეზით ჰქონდათ ბანკიდან სესხი გამოტანილი და სხვადასხვა მიზეზის გამო ტურისტული სეზონის ჩაბება სასახლებს ზოგი საპროცესო შეთანხმებისთვის გადახდილ თანხას. აი, სწორდა მიზეზების გამო ადამიანებმა ვერ შეძლოს პროცენტიანი ვალის გადახდა და დაახლოებით 250 ოჯახი უკვე აუქციონზე არის გატანილი. 350-მდე ოჯახს ემუქრება ქობულეთში ღია ცის ქვეშ დარჩენა. რაც შეეხება კუკური კაიკაციშვილის ოჯახს, როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, პროცენტიანი ვალი იმიტომ გამოიტანეს, რომ ოჯახური ბიზნესი უნდათ დაიწყოთ, თუმცა ოჯახის ერთი წევრი დააპატიმრეს და საოჯახო ბიზნესისთვის გამოტანილი თანხა საპროცესო შეთანხმებისთვის გადაიხადეს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბათუმი ქობულეთიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქობულეთში ათეულობით ოჯახს სხვადასხვა არ გადახდის გამო სახლებს აუქციონზე უყიდიან.